მეცხრე ინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას ახალ 12-ზე მე ნოდარ ჩაჩუა წარმოგიდგენთ. Stikia Samegreloshi gadaugebel matsvimebma Samegrelos soplebi da azarala gansakutrebuli zarali uamindeba martvilis chorotsqusa da tsalenjixis soplebs miaqena adidebulma mdinareebma khidebi bogirebi da saqane mindurebi tsaigo daitmora satskhovrebeli sakhlebis pirveli sartulebi specialuri komissia zaral situlis romelsats khelisufleba regionaluri ganvitarebis saministros sarezervo fondebi da daanasqaurebs და პატალა გვილავა გვერდება. ახლა პირდაპირ ეთერში პატა რა მდგომარეობაა რომ გითხრათ ზუგდიდში და რა ეტაპზეა ზარალის დათვის პროცესი. დიახ, ნოდარა, ამ წუთებში როგორც მე ხედავთ, წვიმამ გადაიყო სამეგრელოში, რასაც ვერ ვიტყვით წუხანდელ ღამეზე, დღევანდელ დილაზე და ბოლო სამ დღეზე აკოკის პირულად წვიმს ბოლო დღეებია. ამის შედეგად წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ლიაში მდინარე ხუფია ადიდა და მოსახლეობას მიაყენა დიდი ზარალი, ოჯახებში შევარდა წყალი, ასევე წაიყო საყანე მიწები, დახოცილია შინაური ფრინველი, ასევე წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ საჩინოში მეწყერი ჩამოწვა და 7 ოჯახი გარესამყაროს არის მოწყვეტილი. ორი დღეა ჩვენს მხარეში გადაუღებლად წვიმს. გუშინ 5 ოჯახი დაიტბორა, დღესაც იგივე მდგომარეობა განმეორდა, ხეხილი დატბორილია, ფრინველები, შინაური ფრინველები წყალსაღებული აქვს, აუტანელი მდგომარეობა. ძალიან გთხოვთ, მოგხედოთ, გაითვალისწინოთ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სატკენი გულთან მიიტანოთ, რათა არხი გაიწმინდოს, რომელიც გაუდის ჩვენს კუთხეს უკანა მხარეს და დაგვადგეს საშველი. რა მდგომარე და ხო ხედავ, დაგბოლილია ყველაფერი, სკალმაცა იყო ქათმები, ტიტილები, ყველაფერი გავკაცა და აი დაჩენილია დაგბოლილად. სიმინდის ყანები ხო ხედავ, რამბავშია. აგარ მოვლილი მოსახლე და ყველაფერი გაგვინიავა. გავქნათ ახლა ჩვენ, დაგვეშველება. შედარებით თული სიტუაციაა ჩხოროწყუსა და მარტვილში. ჩხოროწყუშიც ადიდებულმა მდინარეებმა მოსახლეობას მიაყენა ზარალი, ასევე აქ ჩამოწოლილია სამ სოფელში მეწყერი. ეს სოფლებია ახუთი, თაია და მუხურში. სოფელ თაიაში 6 ოჯახი მოწყვეტილია ასევე გარესამყაროს. მისასვლელი გზა არის აქ ჩახერგილი. რაც შეეხება მარტვილს, მარტვილში წუხელი იყო, სტიქია, წუხელმძინვარებდა. წაიღო, წაღებულია სოფელ თამაკონში 70 მეტრიანი ხიდი, ასევე სოფელ ტალერში ხიდბოგირებია წაღებული და საყანე მიწები აქვს წყალს მიტაცებული. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს კომენტარებით მოვისმინოთ. დაღამა მხარეს დარჩენილი არის 20-მდე მოსახლე, რომელთაც სხვა არანაირი საშუალება გზის, საავტომობილო გზის ნამდვილად არ არის. სავარაუდოდ მე მგონია, რომ ეს ხიდი უკვე მილიონზე ნაკლები არ დაჯდება. კომისია ამ ეტაპზე მუშაობს. ჩვენ საშინაო ცენტრში გვაქვს მეწყერი, სადაც უკვე ოჯახთან არის მოახლოებული და კომისია შეძლებს ზოგადად სავარაუდო თანხებს აიძულოს და შესაბამის სამინისტროს უახლოეს პერიოდში ვასწრებთ. სამივე მუნიციპალიტეტში, სენაკში, ჩხოროწყუსა და მარტვილში უკვე მუშაობს სპეციალური კომისია, რომელიც ზარალს ითვლის. ჯერჯერობით უცნობია თუ რა იქნება ზუსტი ოდენობა ზარალის ციფრები, თუმცა დღის ბოლომდე პირველად მონაცემებს გავიგებთ. ერთი რამ ცნობილია, რომ სოფელ თამაკონში წაღებული 70 მეტრიანი ხიდის მშენებლობა სახელმწიფოს დაახლოებით 1 მილიონი ლარი დაუჯდება. ნოდარ, დიდი მადლობა სამეგრელოში სტიქიის შედეგებზე. პაატა ლაგვილავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის სხდომა მიმდინარეობს. მინისტრთა კაბინეტი უკვე 2 საათია 38 საკითხს განიხილავს. თამთა ჯანაძე ესწრება მინისტრთა კაბინეტის შეკრებას. თამთა გამოეხმაურა თუ არა აღმასრულებელი ხელისუფლება სამეგრელოში მომხდარ სტიქიას. ნოდარ, სტიქიასთან დაკავშირებით მინისტრების კომენტარები სავარაუდოდ მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. მანამდე კი უკვე 2 საათია მინისტრები 38 საკითხთან დაკავშირებით მსჯელობენ. სხდომის დაწყებამდე კომენტარი გააკეთა თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ. მან ისაუბრა 19 აგვისტოს ამერიკაში დაგეგმილ ვიზიტთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ ამერიკაში ვიზიტის მთავარი თემა ქართულ-ამერიკული სამხედრო ურთიერთობების გაღრმავება იქნება.
დაიგეგმა ოფიციალური ვიზიტი ჩემი ვაშინგტონში, მიმიწვია კოლეგა, მას მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ესეთი ვიზიტი არ ყოფილა. ეს ურთიერთობები შეეხება არამხოლოდ ავღანეთში ჩვენს ერთობლივ ოპერაციებს, არამედ კონკრეტულად საქართველოს და ამერიკას შორის სამხედრო ურთიერთობების გაღრმავებაში, მათ შორის ქართული არმიის დახმარებაში, რომ ჩვენ ვიყოთ უფრო ძლიერები, ჩვენ შეგვეძლოს ჩვენი სუვერენიტეტის დაცვა. ეს ყველაფერი ბუნებრივია ჯდება ორმხრივი სტრატეგიული თანამშრომლობის ფორმატში. იუნესკოს გადაწყვეტილებით მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან ბაგრატის ტაძრის ამოღებასთან დაკავშირებით გამოეხმაურა ამ თემას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი გურამ ოდიშარია. მან განაცხადა, რომ პროცესი უკვე დაწყებულია, თუმცა არ არის ზუსტი თარიღი განსაზღვრული, თუ როდის დასრულდება ბაგრატის ტაძრის ამოღების პროცესი. მან ასევე აღნიშნა, რომ კარგი იქნებოდა, თუ თავად ტაძრის რესტავრაციის პერიოდში, რესტავრაციის პროცესში წინახელისუფლება გაითვალისწინებდა იუნესკოს რეკომენდაციებს. იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ბაგრატის რესტავრაცია მიმდინარეობდა, იყო იუნესკოდან უამრავი რჩევაც, ასევე რომ არ გაეკეთებინათ ესე არეჩქარად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მანდარი ნაჩქარევად ბევრი რამ გაკეთებული და შემდეგ ბატონი ბრუნო, რომელიც შესანიშნავი არქიტექტორია, ცოტა გვიან ჩაება ის, რაც მან გააკეთა, ეს კარგი გაკეთებულია, მაგრამ მაინც არის მან შეუსაბამობა. ამიტომ თვითონ პრესტიჟია და გვეხმარება ჩვენ, როდესაც რაც შეიძლება მეტი ძეგლები როდესაც ყავს იუნესკოს დაცვის ქვეშ. Და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ჯანდაცვის მინისტრმა მოგვაწოდა დავით სერგეინკოს განცხადებით, 1 ივნისიდან უკვე დაიწყო საყოველთაო დაზღვევის პროგრამის მეორე ეტაპი. დიდი მადლობა თამთა ჯანაძე, საუბრობდა სახელმწიფო კანცელარიიდან. შინაგან საქმეთა მინისტრის სამეგრელოში სამალავების აღში აღმოჩენილ ვიდეო ფირების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებსა და მედია ორგანიზაციების ხელმძღვანელ პირებს დღეს გააცნობს. ამ თემაზე დიპლომატიური კორპუსის ირაკლი ღარიბაშვილი გუშინ შეხვდა. ამერიკის ელჩის მოადგილე ბრიჯიტ ბრინკი შოკირებული და გაოგნებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი ვიდეო მასალით. მისი თქმით, ვიდეო ფირებზე ასახულ კადრებში საქმე ეხება ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევას. ბრიჯიტ ბრინკის თქმით, მისთვის ცნობილია, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი, ისევე როგორც საერთაშორისო საზოგადოება, იზიარებს განწყობას ამ ვიდეოების მიმართ და მათი რეკომენდაციები არის იგივე ჩატარდეს საფუძვლიანი გამოძიება და დამნაშავეები კანონის მთელი სიმკაცრით დაისაჯონ. დღესვე თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია სამეგრელოში აღმოჩენილ წამების ამსახველ ვიდეომასალას კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. ირაკლი ალასანიამ აღნიშნა, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა არამხოლოდ ვანო მერაბიშვილს, არამედ პრეზიდენტსაც ეკისრება. გამოძიების დეტალებზე ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ერთი რისი შეფასება შემიძლია, რომ იქმნებოდა საქართველოში მასიური სადიზმის ინსტიტუტები და ჩემი აზრით აუცილებელია, რომ სამაგალითოდ გასამართლდეს მთელი ეს პროცესი, ინსტიტუტები, რომელიც შეიქმნა ბოლო წლების განმავლობაში ეს ქვეყანაში. და ბუნებრივია, ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა არამხოლოდ ვანო მერაბიშვილის, მაშინდელი პრეზიდენტისაც, რომ ესეთი მასიური ტერორის და სადიზმის ინსტიტუტები შეიქმნა ქვეყანაში. I can say the ambassador and I are shocked and appalled. მე დელჩი შოკირებული და გაოგნებული ვარ იმით, რაც ჩვენი ინფორმაციით იმ ვიდეო კადრებზეა ასახული, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღმოაჩინა. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას, გამოიძიონ ვიდეოფირები. თუ აღმოჩნდება, რომ ვიდეოფირები ნამდვილია, მაშინ დამნაშავეები უნდა დაისაჯონ კანონის მთელი სიმკაცრით. ის საკითხი, რომელზეც ვსაუბრობთ, ადამიანის უფლებათა სერიოზული დარღვევის საკითხია. ჩვენთვის, ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისთვის, ადამიანის უფლებათა დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. ამ წუთებში სასტუმრო რედისონში ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტი 6-თვიანი მუშაობის ანგარიშს წარადგენს. დეპუტატების საქმიანობის შედეგებს კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია დღეს დილიდან აცნობს მედიის წარმომადგენლებს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრების აბწევრებს აქციით დახვდნენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების ერთი ნაწილი. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს დილიდან რედისონში. გვანცა, დასრულდა თუ არა კომიტეტის სხდომა და რას აპროტესტებენ არასამთავრობოები? სასტუმრო რედისონთან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მიერ შემუშავებული პროექტი გააპროტესტეს. აქციის მონაწილეების შეკრებაზე ტაბურეტებითა და ტრანსპარანტებით ხელში მივიდნენ. მათი განცხადებით, პროექტში არასწორად არის ასახული 17 მაისს განვითარებული მოვლენები. აქციის მონაწილეებთან შეხვედრაზე გავიდა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გედევან ფოფხაძე. მათ ახალ შეხვედრა და პრობლემებზე მსჯელობა შესთავაზა. აქცია უკვე დასრულებულია, ის დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას რამდენიმე ათეული ადამიანი ესწრებოდა.
აბორეც უკვე დიდი ახსნა აღარ ჭირდება 7 მაისის მერე ეს გადაიქცა ძალადობის სიმბოლოდ ბევრი ადამიანისთვის ყოველ შემთხვევაში რომელიც გამოიყენეს მშვიდობიანი ადამიანების დასარბევად და დღეს ჩვენი პროტესტი სწორედ ამ მოვლენას უკავშირდება ეს არის ბატონ გიორგი გაბედავას და ყველა მისი მხარდამჭერის თუ თანამოაზრის საყურადღებოდ რომელიც ამბობს შეიძლება ერთი რომ მისი ვარი იყო ამ სიაში და კალბი იყო იმიტომ რომ მასხელი არ მოუწერია ბუნებრივია მას და მის ყველა მხარდამჭერს თუ თანამოაზრეს მინდა უთხრა რომ ამდილითაც შევამოწმე სიაში ვარ სულ სამი გაბედავა ბატონ გიორგი სიაში ნამდვილად არ არის მე ვარ ერთ-ერთი მიწებული მაქვს ჩემი სიიტი ნომერი განხილვა არ დამთავრებულა და მოვიდნენ შეუძლიათ ნებისმიერი ფორმით მიიღონ ამ განხილვაში მონაწილეობა და თავისი გასხვებული მოსაზრება წარმოგამოხატო 17 მაისს განვითარებულ მოვლენებზე საუბარი ანგარიშის წარდგენისასაც შეეხო. შეხვედრაზე დაამსწრეს საპარლამენტო უმცირესობის წევრ ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით კომიტეტმა 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ასევე რელიგიურ კონფლიქტებთან დაკავშირებით არასათანადოდ იმუშავა, თუმცა ამ აზრს არ ეთანხმება კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია. მისი განცხადებით 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საბოლოო დასკვნა ახლა მზადდება და მიმდინარეობს მუშა პროცესი, რაც შეეხება რელიგიურ კონფლიქტებს, ინციდენტი და რამდენიმე დღეში მეორე მხარის წარმომადგენლებთან შედგა შეხვედრა და პრობლემები გადაჭრილია. შეიძლება გააჩნია განსხვავებული მოსაზრება კომიტეტის უმრავლესობისაგან ამ საკითხების ჩამოთვალის შესახებ. კარგად არის ცნობილი ეს გახლავთ პოლიტიკურისა და პოლიტიკური დევნილის საკითხის მიმიჭების, სტატუსის მიმიჭების საკითხი, ეს გახლავთ 17 მაისს დარბევის შედეგად გადარავლებული პირების უფლებების დარღვევის ფაქტებს არასათანადო რეაგირება კომიტეტის მხრიდან მუსლიმი რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლების უფლებების დარღვევის ფაქტებს სამწუხაროდ ასევე კომიტეტის არასათანადო რეაგირება ვერ მივიღებ ამ შენიშნოს თუ საყვედურს რომ ამ ხრივ კომიტეტმა არ იმუშავა პირიქით პირველივე შემთხვევა რომელიც დაფიქსირდა გურიაში სადაც იყო ერთ-ერთი სოფელში ნიგზიანში შეიქმნა რაღაც კონფლიქტის კერა. მე პირადად ვიყავი ჩასული იქ და მე პირადად შევხვდი. რა შეეხება 17 მაისის მოვლენებს, ამაზე შეიძლება კითხები თუ იქნება, ამას მე მოგვიანებით შევეხები. კომიტეტის დასკვნა არ დაუსრულებია, მუშა პროცესი მიმდინარეობს. ჩვენ ამ მოვლენებთან დაკავშირებით ხოშოს ქავატომე ჩიორა მითხოვა რომ კომიტეტზე ყოფილიყო ეს საკითხი განხილული და რომ დასვა ეს საკითხი მერე არ დაელოდა ამ საკითხის განხილვა ესე დატოვა ხდო ფორცლად ანგარიშის შესახებ ანგარიშის წარმოდგენისას გაირკვა რომ 6 თვის განმავლობაში კომიტეტში 6000-ზე მეტი განცხადება შევიდა რაც პარლამენტში შესული განცხადებების 42% წარმოადგენს ეკა ბესელიას განცხადებით სწორედ ეს რიცხვი ცხადყობს კომიტეტის მუშაობას და იმ ფაქტს რომ წინა ხელისუფლების პერიოდში ადამიანის უფლებები ტოტალურად ირღვეოდა მისივე განცხადებით დიდი განცხადებების შესული განცხადებების დიდი ნაწილი სწორედ წინა ხელისუფლების დროს ჩადენილ დანაშაულს ეხება რაც შეეხება კომიტეტის მიერ უწყებებში გაგზავნილ განცხადებებს ეკა ბესელიას განცხადებით ყველაზე ნაკლები რეაგირება პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან და იუსტიციის უმაღლესი საბჭოსგან იყო. ჩვენ მივიღეთ 6000 განცხადება და საჩივარი. ამ დროისთვის აჭარბებს ის 7000. და მთლიანობაში პარლამენტში შემოსული მთელი განცხადებების და საჩივრების 42% არის სწორედ ჩვენს კომიტეტს. ეს ციფრი უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რა ტიპის მოცულობით სამუშაო ტარდება კომიტეტში და როგორია მოლოდინი და რამდენად ბევრია პრობლემა რომელიც დაგროვდა ბოლო წლებში სწორედ იმიტომ რომ ტოტალურად ირღვეოდა ადამიანის უფლებები წინა ხელისუფლების პერიოდში ანგარიშის წარდგენას არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები ესწრებოდნენ კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ეკა ბესელია ამბობს რომ 6 თვის შემდეგაც არიკლებს შესული საჩივრების რაოდენობა მისივე თქმით ეს ფაქტი ადასტურებს იმას რომ ყველა განცხადების დაკმაყოფილება მოკლე დროში ვერ მოხერხდება იგი ბადლობა გვანცა პაპავაძე საუბრობდა სასტუმრო რედისონიდან რესტორან ლატრუფეში მომხდარი ჩხუბის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლომ ნიკოლოზ მელიას ბრალი ხულიგნობის მუხლით წაუყენა მელია აცხადებს რომ ამ ფაქტს იუმორის გარეშე ვერ უყურებს რადგან საქმეში არსებული 30 მოწმიდან მის წინააღმდეგ ჩვენება მხოლოდ 3-მა მისცა ინციდენტის ერთ-ერთი მონაწილე მანანა გიორგობიანი მელიასთან ერთად ყველა იმ პირის პასუხისგებაში მიცემას ითხოვს რომლებიც რესტორანში მომხდარი დაპირისპირებაში მონაწილეობდნენ ამ ინციდენტში მონაწილე მამუკა ბაკურიას კი გაუგებდა რად მიაჩნია ბექამ აზმიაშვილის წინააღმდეგ ხულიგნობის მუხლით წაყენებული ბრალი. ბაკურია მიიჩნევს, რომ მაზიაშვილი აღნიშნულ საქმეში დაზარალებულია და მისთვის ბრალის წარდგენას აპროტესტებს. და ყველა პირი
იუმორის განაში მართლა ვერ უყურებ, იმიტომ რომ არსებობს დაახლოებით 30 მოწმე და მხოლოდ 3 მოწმე საუბრობს იმას, რომ მე გავუსორდი მათ ფიზიკურად, სამივეს, მათ შორის ქალბატონსაც. და აი ამ ისაკუზეზე წამიყენეს ბრალი. და მე დარწმუნებული ვარ, როგორც არაზუსტ მართლაც, რომ სასამართლოში ჯერეთის მჯერა, რომ პროკურატურა ალბათ აქვეთ ღონისძიების არცეც ახეს არ გამოიყენებს, იმიტომ რომ იმდენად უხერხული საქმეა, რომ ასეთ უხერხულ მდგომარეობაში ატომღაც მჯერა რომ თავს არ ჩაიგდებს. ანუ რაზე უნდა ვიმართოთ თავი და ბექამ რაზე უნდა იმართოს თავი? ოთხი შვილის მამამ რომ ამ გამხეცებულმა ბრბომ არ მოკლა და ამიტომ ბრალდებული უნდა აღმოჩნდეს დღეს პროკურატურის მხრიდან და ეს არის იმის ინერცია, არ ვიცი და მეაქციოს ბატონმა იმა კბილაშვილმა ეხა მაგ ამბავს ყურადღება, რომ პროკურატურა ალოგიკურად მოქმედებს, ეხა სხვა შეგნებულ რაღაცებს თავი დავანებოთ რა. მარტო წაუყენეს მხოლოდ მელიას ბრალი, მაშინ როცა მასთან ერთად იდგა მისი მეგობარიც, თან მოყვნენ საყვარელიძეც, გოროზიაც, ვაშაძეც და ყველა დანარჩენი მისიანები. გაკვირვებული ვარ, რატომ ვერ აღმოაჩინა გამოძიებამ ის ადამიანი, ვინც მას ახლდა, რატომ არის მხოლოდ მარტო მელია, ბრალს უმსუბუქებენ, რაშია საქმე? არის როცა ერთი ადამიანია დამნაშავე და არის როცა ჯგუფია დამნაშავე, განსხვავებული ბრალდებებია. და შე მეორე ის რომ საერთოდ აღშფოთებული ვარ და გადარეული, რატომ ბექას ბრალის საყენება, მაშინ როცა მე და მამუკაც ზუსტად იგივეს ვაკეთებდით, რასაც ბექა, ვისავდით თავს. ბაჩუ ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდს განიხილავენ ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში. პროცესი უკვე ერთი საათია, რაც განახლდა დღევანდელ პროცესზე სასამართლო ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვას გეგმავს. პროკურატურა ამ დღეს სასამართლოში 6 მოწმის წარმოადგენს ხდომაზე. იალღუჯის საწვრთნელ ბაზაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიმართ განხორციელებულ წამებასა და ღირსების შემლახავი მოპყრობის შესახებ იბრძოლებენ. სწორედ ამ ქმედებას ედავება გამოძიება ბაჩუ ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალჩინოსნებს. დღეს იხილება საქმე ბაჩუ ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრობის დროინდელი პერიოდისა, სადაც 7 დაზარალებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი და ესრებია ბრალდებულები ბეკუა და ბაჩანა ახალაია, ასევე სხვა ბრალდებულები სასამართლოს დომაზე. უნდა დაიკითხოს რამდენიმე მოწმე, ალბათ პროცესი გაგრძელდება შუა დღემდე, იმის გამო რომ აპელაციაში პროცესი 3 საათზე და ალბათ დღეს შეიძლება მოკლე პროცესი. მოწმეები მისცემენ ჩვენებას ბაჩანა ახალაია და სხვათა ერთად ბრალდებაში მოყალი ფაქტორული გარემოებებზე, რომლებიც იყვნენ თვითმხილველები ყოველივე ამ ქმედებების და ფაქტიურად ესენი არიან მოწმეები, რომლებიც თავიდან ბოლომდე დაადასტურებენ წარდგენილი ბრალდებაში მოყალი ფაქტორული გარემოებებს. ყალბი საგადასახადო დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა სააქციო საზოგადოებას აქ ელექტრო მანქანის დირექტორის მოადგილე ნიკოლოზ ბესელაძე და ამავე საზოგადოების საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი მამულიძე დააკავეს. გამოძიება 210 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნულმა პირებმა საზოგადოების სახელით გამოწერეს ყალბი საგადასახადო დოკუმენტი, რომლის თანახმადაც ერთ-ერთ შეპესეს მიხიდეს 14900 ლარის ღირებულების სამშენებლო მასალები. ამ ქმედების სანაცვლოდ მათ აიღეს 4500 ლარი. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 210 მუხლის მეორე ნაწილით და ითვალისწინებს 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ცეჰეპატიტის პრევენციის დიაგნოსტირებისა და მკურნალობის პროგრამულ დოკუმენტს აცნობს ჟურნალისტებს საჯელო აღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტრო. სამინისტრომ პროგრამა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოსთან ერთად შეიმუშავა. ნუცა აბაშიძე ესწრება პროგრამის პრეზენტაციას. ნუცა, როგორ აპირებს სამინისტრო ცეჰეპატიტის გავრცელებასთან ბრძოლას? საჯარო აღსრულების დაწესებულებებში ცეჰეპატიტის მკურნალობის პრევენციისა და დიაგნოსტიკის პროგრამულ დოკუმენტს ამწუთებში აცნობს სამოქალაქო საზოგადოებას საჯარო აღსრულების სამინისტრო, განათლების ჯანდაცვის სამინისტრო და ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს წარმომადგენლები. პროგრამა სექტემბრიდან შევა ძალაში იმ შემთხვევაში, თუ პროგრამას მინისტრთა კაბინეტი დაამტკიცებს. როგორც საჯარო აღსრულების სამინისტროში აცხადებენ, ცეჰეპატიტთან დაკავშირებით საჯარო აღსრულების
მომსახურების დაწესებულებებში საკმაოდ მწვავე ვითარება, ძალიან ხშირია ამ დაავადებების შემთხვევები მსჯავრდებულებში და ასევე ხშირ შემთხვევაში ფატალური შედეგი ცრულდება. თუმცა მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ცეჰეპატიტი 100%-ით განკურნებადი დაავადება, თუმცა საქართველოში იმის გამო, რომ მკურნალობა საკმაოდ ძვირი ჯდება, ხშირ შემთხვევაში ფატალური შედეგი ცრულდება. Ve nişanlı tavrıga getirmiş maksimums, tam sadece suyu sistemleşi programis tatskay bas mukbas telsko kanashi, kolay adam yenis kusursuz kona olabilir de ba, sahipa değil medikamente, asebis nişanlı olan kalıba, mukbasın ne batram, sahipa değil infeksiyon, sadece suyu sistemleşi demde, çeko da sipilo bas kamu zorbiz de tavar mızdezet, ama to mesela arar sol jantelo bas problem. İki program mesela zirket bir ürün. Როგორც ჩანდაცვის მინისტრის მოადგილემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ამ პროგრამის ამოქმედება გამოიწვევს ცეჰეპატიტის მკურნალობის ფასების მედიკამენტებზე კლებას სამოქალაქო სექტორშიც, ხოლო 2014 წლიდან იგეგმება მსგავსი პროგრამის ამოქმედება სამოქალაქო სექტორისთვისაც. Համակալոգի սեկտորշի սումցի է 47,500 պացինց էճատ հեսաճիրոյպը ծի հեպատիտի սպեցիպիուրի անտիվիրուսուլին կոնդալովա։ Հած ինաստարի պինասուրի կատուլեպիտ 85,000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 ,
ჰეპატიტის მკურნალობის პრევენციისა და დიაგნოსტიკის პროგრამა პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველად სწორედ საქართველოში ამოქმედდება. ამ პროგრამაზე, პროგრამულ დოკუმენტზე მუშაობდნენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ექსპერტები. ტენდერი ამასთან და ამ პროგრამასთან დაკავშირებით უკვე მომდევნო კვირაში გამოცხადდება და იმ შემთხვევაში თუ მინისტრთა კაბინეტი ამ პროგრამას დაამტკიცებს, სექტემბრიდან უკვე პროგრამა ამოქმედდება. დიდი მადლობა ისმუცა აბაშიძე იყო. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური მუშაობას ერთ საათში გააგრძელებს.